ქართულოც ამის წევრები ახლა ამბობენ რომ მათ არ ეშინიათ თუ შეეზღუდებათ რაღაცა სიარული ამერიკაში და მექსიკიდან გადაუძრებიო დიტო სამხარაძემ ხო? ანუ უნდა გააცნობიერონ და აცნობიერებენ კიდევაც უბრალოდ ამის აღიარება არ უნდა აღიარება მეხუთე ფაზა უკვე. უნდა გააცნობიერებენ რომ ეს იქნება ფინანსური სანქციები. ეს იქნება ისეთ სანქციები რომ როგორც მოლდოვის ყოფილი ოლიგარქს პლახანიუკს დაიმართა ხო? მის შვილებს არასრულწლოვან შვილებსაც შეეხო. მათი ოჯახის წევრებიც გახდებიან ამ სანქციის წევრი. შესაბამისად შემდეგი კვირების განმავლობაში როდესაც ქართული ოცნების რაღაცა პოლიტსაბჭო შეიკრიბება მათ უნდა იფიქრონ იმაზე ურჩევნია თუ არა ბიძინა ივანიშვილი საკუთარ ოჯახებს საკუთარი ოჯახის წევრებს გაწირავენ თუ არა საკუთარი შვილების მომავალს და ფინანსებს იმისთვის რომ ასიამონონ საკუთარ პოლიტიკურ პატრონს ამიტომ ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ეს განცხადებები რაც გვესმის სენატისგანაც ობრაიენისგანაც და ასე შემდეგ ხო და რაც აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ უკვე დაინიცირდება კონგრესში და სენატში, ხო, უახლოეს დღეებში. ეს შეეხებათ გადაწყვეტილების მიმგებ ადამიანებსაც და მათი ოჯახის წევრებსაც და ეს იქნება ფინანსური სანქციები. და ვნახოთ თუ მათ უღირს არამხოლოდ ქვეყნის გალატი, არამედ საკუთარი ოჯახების წევრების გალატიც. არ ვიცი, ეს მათ გასაწყვეტს.